მოგესალმებით, საქმის კურსი იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას, დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს მე, ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. ბიზნესთან შეთანხმება მიღწეულია თბილისის მერია ლაგუნა ვერეს მიმდებარედ არსებულ ბენზინ გასამართ სადგურებს აიღებს. Როგორც დედაქალაქის მერმა მუნიციპალიტეტის მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განაცხადა, ბენზინ გასამართი სადგურების მფლობელებს ადგილ მონაცვლეობაში სთავაზეს, შეთანხმება მიღწეულია და პროექტი დასამტკიცებლად საკრებულოს გადაეგზავნება. კახა კალაძის თქმით, გმირთან მოედნიდან სანაპიროს მიმართულებით ჩამსროლი ავტოსატრანსპორტო კვანძი ერთ-ერთი პრობლემური ადგილია დედაქალაქში. გამოთავისუფლებულ სივრცეში კი დამატებითი სამანქანო ზოლი მოეწყობა. რატომ დაბრუნდა დღის წესრიგში ლაგუნა ვერეს ტერიტორიაზე ბენზინ გასამართი სადგურების აღება, რა პროექტის განხორციელებაზეც გასულ წელს მერიამ თავი შეიკავა და კიდევ რა თემებზე გაკეთდა განმარტებების ხდომის შემდეგ. ერთ საათში ჩემი კოლეგა ანუკა ჯოხაძე ჩაგვაყენებს საქმის კურსში. Პორტებში გემებიდან გადმოტვირთვის და ტვირთის დაწყობის წესების დარღვევისთვის ჯარიმები წესდება, შესაბამისი ცვლილება ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში შედის. ჯარიმები წესდება საზღვაო უსაფრთხოებისა და უშიშროების წესების დარღვევისთვისაც, აგრეთვე კოდექს ემატება მუხლები, რომლებითაც ხდება საქართველოს დროშის ქვეშ მცურავი გემის და საქართველოს ნავსადგურების უშიშროების წესების დარღვევისთვის ჯარიმის დაკისრება. Ასევე ჯარიმას ექვემდებარება სალოცხოვანო მომსახურებისთვის ვალდებულებების შეუსრულებლობის შემთხვევები, გემის აგენტების მიერ ნავსადგურში შესვლის, ან და ნავსადგურიდან გასვლის გაფორმების წესის დარღვევა, აგრეთვე წარმოდგენილი ცვლილება ითვალისწინებს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს მიერ ნავსადგურის კომპლექსური შემოწმების დროს გამოვლენილი შეუსაბამობების აღმოფხვრელობის შემთხვევაში ჯარიმების დაწესებას. ჯარიმების ოდენობა სხვადასხვა შემთხვევაში 1000 ლარიდან იწყება და 25000 ლარამდე ადის. Როგორია ციფრული ტრანსფორმაციის გამოწვევები და პერსპექტივები ტურიზმის ინდუსტრიაში? ევროპული ბიზნეს ასოციაციის და საქართველოს ფინანსური ბაზრების ხაზინების ასოციაციის კვლევა აჩვენებს, რომ ტურისტულ სექტორში მომუშავე კომპანიების დიდ ნაწილს ჯერ კიდევ არ აქვს განვითარებული შესაბამისი სტანდარტის ვებგვერდი, არ აქვთ სერვისების ონლაინ დაჯავშნის და გადახდის სისტემები, თითქმის არ იყენებენ ელექტრონული კომერციის პლატფორმებს. ქართული საწარმოებისთვის კიდევ ერთ დაბრკოლებას ციფრული მარკეტინგის განვითარება წარმოადგენს. კერძო სექტორის მიერ სოციალური მედიის გამოყენების დაბალი მაჩვენებლები და ამ კუთხით მხოლოდ სოციალურ ქსელებზე კონცენტრირება მნიშვნელოვანი დაბრკოლებაა საქართველოში საერთაშორისო ტურისტების მოზიდვის და სექტორის კონკურენტუნარიანობის გაზრდისთვის. დაბალია ციფრული გადაწყვეტილებები ტურისტული დანიშნულების ადგილებში. რა ეტაპზეა საქართველოს ტურისტული სექტორის ციფრული ტრანსფორმაციის გზაზე და რა დააჩქარებს პროცესებს? 15 საათზე და 30 წუთზე ნინო უშიკიშვილი, ევროპული ბიზნეს ასოციაციის დირექტორის მოადგილე ისაუბრებს თემაზე. კლინიკებს, სადაც სიკვდილიანობის მაჩვენებელი მაღალი იქნება, სახელმწიფო დაფინანსება შეუწყდებათ. კლინიკების ნაწილმა ჯანდაცვის სამინისტროს ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტოსგან მიიღო გამაფრთხილებელი წერილი, სადაც ანათქვამია, რომ თუ პაციენტების სიკვდილიანობის მაჩვენებელი 6%-ზე მაღალი ექნებათ, სახელმწიფო დაფინანსებას შეუჩერებს. ჯანდაცვის ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის განცხადებით, გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჯანდაცვის სამინისტრომ უნდა გაითვალისწინოს, რა სიმძიმის პაციენტები შედიან კლინიკებში. მაია მახარაშვილის განცხადებით, ჯანდაცვის სამინისტრო მხოლოდ გადაუდებელ შემთხვევებს განიხილავს და მხოლოდ საყოველთაოს დაზღვევულებს იღებს მხედველობაში. რამით გუმითაც ლეტალობის მაჩვენებლის ობიექტური დათვლა შეუძლებელია. როდესაც რაღაცას ვთვლით იმისთვის, რომ ეს ობიექტური იყოს და მართლა განასაზღვროს, რამდენად ესა თუ ის კლინიკა ხარისხიანად ემსახურება პაციენტს და გამოსავლები არის თქვათ კარგი, უნდა სწორად იყოს დათვლილი და გათვალისწინებული იყოს ყველა ეს ფაქტორი. კიდევ უფრო ცუდი, რაც აი ამ კონკრეტული წერილის მიღმა ჩანს, თქვათ, და რაღაცის პირადი კომუნიკაციის შედეგად მივიღეთ, მხოლოდ გადაუდებელი შემთხვევებია ამ შემთხვევაში განხილული ამ წერილის საფუძველი, ან მხოლოდ გადაუდებლად შესული პაციენტი. მათ შორის, რადგან კომპონენტზეა აქცენტი, გამოდის, რომ მხოლოდ საყოველთაოს დაზღვეულ პაციენტებს ეხება და ეს იმდენად ანაკუწებს მონაცემს და არარეალურს ვის, არასწორი ამიდგომით დათვლა, იმიტომ რომ თუ ყველაფერს გამოხშირავ, ასე ვთქვათ, ყველა იმ მდგენელს, რომელმაც უნდა დათვალოს რეალურად ლეტალობის მაჩვენებელი და რაღაც ერთზე ფოკუსირდები, რა თქმა უნდა, ის არ იქნება ობიექტური მაჩვენებელი.
Calenciხაში, Sakarajoში, Dușetში, Ahalkalakში, Khvarelში, Tqibulში, Senakში, Martulში, Khulosa da Chiaturaši dializis servisi amokmeda. Khvernis mashtabit tsels dializis 10 servis centri gaixsna tsulebebis shedegat gaizarda geografiuli motsva da khelmisatsudomobari shedegadats beneficiarebi servis matsave khalakši satskhorebel sakhlebtan akhlos miigeben. Samedicino datsesebulebebi dializistvis saqiro aparaturi tsrulad aghiqurva. Hemodializis saqirobis mkhone pirebs gadamzadebuli ped personali moemsakhureba. Აღსანიშნია, რომ ამჟამად ქვეყნის 49 მუნიციპალურ ერთეულში დიალიზის ცენტრები ყოველდღიურად 2600 პაციენტს ემსახურება. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, უახლოეს მომავალში სამედიცინო მომსახურება ასევე კასპში, ცაგერში, წნორსა და დედოფლის წყაროში ამოქმედდება. Მიმდინარე წელს საქართველოს მასშტაბით დამატებით 10 დიალიზის სერვის ცენტრი გაიხსნა, სადაც საქართველოს მოქალაქეები შეძლებენ მიიღონ სერვისი, მნიშვნელოვანი აღნიშნული სერვისის ხელმისაწვდომობა, რადგანაც აქამდე ამ მუნიციპალიტეტის ცხოვრებლებს ყოველ კვირა უწევდათ სხვადასხვა ქალაქებში კილომეტრების გავლა იმისთვის, რომ ეს სერვისი მიეღო. უახლოეს მომავალში ვაპირებთ კიდევ უფრო გავაფართოვოთ აღნიშნული პროგრამა და იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც ყველაზე მეტად სჭირდებათ აღნიშნული სერვისი, აუცილებლად დამატებით დაემატება კალტენდაკარტის კვლევის მიხედვით 2023 წელს ბათუმში 15758 ბინა გაიყიდა, რაც წლიურად 7.5%-იანი კლება. ამასთან პირველად ბაზარზე ტრანზაქციები წლიურად 10%-იან კლებას აჩვენებს, ხოლო მეორად ბაზარზე შედარებით ნაკლები შემცირება ფიქსირდება. აღნიშნული კლება საინვესტიციო ბანკი 2022 წლის რეკორდულად მაღალი ბაზით და მიგრაციული ნაკადების შესუსტებით ხსნის და წერს, რომ გაყიდვების მაჩვენებელი 2021 წლის მაჩვენებლებს 29.6%-ით აღემატა. Წლიურ შეჯამებაში კალტენდაკარტი აღნიშნავს, რომ ტრანზაქციების უმეტესობა ახალი ბულვარის ტერიტორიაზე იყო დარეგისტრირებული. აღსანიშნავია, რომ ამ უბანში ტრანზაქციების 60.1% პირველად ბაზარზე განხორციელდა, რისი მიზეზიც ახალი ბულვარის ტერიტორიაზე დეველოპერული პროექტების კონცენტრაცია. ბათუმში მიმდინარე 155 საცხოვრებელი პროექტიდან 67 სწორედ ახალ ბულვარში ხორციელდება. Საქმის კურსი ამით დასრულებულია, ეთერში 13:40 ბრუნდებით დროებით.